little bank, but that's okay. But my best friend has small waist, pretty face with a big bank. Look how you hating. ხუები აღარ გვაქვს. ამიტომ ეს აუტოზე. ეგრე აღარ ამოძრე ხოლმე. შევა იქნება ჯიგარო. ასე რა დამრაშო ხოლმე ეგრე. არჩენ არ გააცოცხლო ხოლმე ეგრე. თორე ეს მოდი შენც მოდი მოდი ნახე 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 ოიმოვა ტოტავას პაუკე ღმერთს ფიცავარ 4 ტყვია 4 ტყვია ღმერთს ფიცავარ მიდი ბაჩი ბოც თავი მოაკლევინე ზუკა ძალიან მაგარი ადამიანი ხარ მე ბოც თავს მოაკლევინებ თქვენ კიდე ვიდეო დაალაიქეთ და არხი გამოიწერეთ ავიდეთ 15000 გამომწერზე აუცილებლად ერთხელ მოვაკლოვინე ბოტ თავი უკვე, მაგრამ ბევრმა დამიწერით, რომ ბოტ ფლეიერს მოვაკლოვინეთო თავი. ეს ბოტი არ არის ფლეიერია, ნაცვია მეჩვიდე სეზონის ზმანი და მოტოციკლეტით მოვიდა ფარადაიში, მაგრამ ბოტზე უარესი იყო ნახდა, თქვენ თვითონ აღხედავთ ვიდეოში თუ რას აკეთებს. ამიტომაც არ გაჩერდით, გააგძელით, გააგძელით. Fundamental, I wanna run away. It's not secret. You're looking for who's your toy. Keep your head up. I'm a killer, killer, killer. Bang, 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 bang. I'm a killer, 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 killer. We'll never get free. Back to the slaughter. What you gonna do? But there's blood in the water. ეს ხლეხი ნება კარაბი რომ დაგიჟღვილებს ხუროში. აბა. რა ხდება პრაგზე სადაც დედა შოს რა იყვანს ალში? გაშობიან გიგა და კატერინა ცეკვავენ. არ გავგიდე. Go to lobby, motherfucker. What?